გამარჯობა. დღეს ვისაუბრებ საკმაოდ მნიშვნელოვან საკითხზე. Როგორც ვიცით, პლატფორმა B2C-ზე აწყობილ საიტებს მოყვება მაღაზიის მისამართი, იგივე დომენი, რომელიც დაბოლოებულია B2C წერტილი G გაფართოებით. ეს ვარიანტი შესაძლოა თქვენთვის საკმაოდ მისაღები იყოს, თუმცა მაღაზიის მფლობელთა უმრავლესობას ურჩევნია, რომ უნიკალური დომენი, ანუ მისამართი ჰქონდეთ. როგორც არის მაგალითად G.com ან სხვა ნებისმიერი გაფართოებით. თუ მიიღეთ გადაწყვეტილება, რომ გსურთ ჰქონდეთ საკუთარი დომენი B2C G-ის დაბოლოების გარეშე, მაშინ უნდა შეიძინოთ ის, თუ უკვე შეძენილი არ გაქვთ. სახელის შერჩევამდე უნდა მიიღოთ გადაწყვეტილება, რა გაფართოებით გირჩევნიათ ჰქონდეთ დომენი. იქნება ის G თუ COM. პრინციპული განსხვავება ფასში არ არის, თუმცა მარკეტინგული მიზნებისთვის საჭიროა, რომ დაფიქრდეთ, რომელი უფრო გაწყობთ. მაგალითად, თუ მხოლოდ საქართველოს ბაზარზე აპირებთ თქვენი ბიზნესის წარმოებას, ჯობია, რომ G გაფართოებით აიღოთ დომენი. თუ საერთაშორისო ბაზარზე, მაშინ COM. პირველ ეტაპზე განვიხილოთ G გაფართოების მქონე მისამართის შეძენის პროცესი. ამისათვის უნდა შევიდეთ საიტზე registration.g და ჩავწეროთ გრაფაში, ცარიელ გრაფაში ჩვენი მაღაზიის სახელი, ანუ რა დომენი გვინდა, რომ ჰქონდეს ჩვენს მაღაზიას. მაგალითად, თუ ჩავწერთ shops, ის რა თქმა უნდა დაკავებული იქნება და ამას ვნახავთ კიდეც. ამიტომ ავირჩიოთ ისეთი სახელი, რომელიც თავისუფალი იქნება. მაგალითად, redshop.g. როგორც მოსალოდნელი იყო, ეს დომენი თავისუფალია. ქვემოთ დავინახავთ რეგისტრატორთა სიას, რომლისგანაც უნდა ვიყიდოთ ჩვენი მისამართი. როგორც წესი, დომენის ღირებულება სტანდარტულია და წლიურად 30 ლარს შეადგენს, ხოლო რეგისტრატორის არჩევა თქვენს სურვილზეა დამოკიდებული. ვირჩევთ რეგისტრატორს, გადავდივართ მის გვერდზე და ყიდულობთ დომენს. იმ შემთხვევაში, თუ გადაწყვეტთ, რომ გსურთ COM გაფართოების მქონე დომენის შეძენა, ჩემი რჩევა იქნება, რომ შევიდეთ godaddy.com ან domains.google.com-ზე და გავიაროთ მსგავსი პროცედურა, რაც registration.g-ზე გავიარეთ. გადავდივართ მეორე ეტაპზე, ანუ თქვენ უკვე ფლობთ თქვენ საკუთარ დომენს და ახლა აგიხსნით, როგორ უნდა გადავრთოთ ჩვენი საიტი, რომელიც b2c.g-ით ბოლოვდება, ჩვენ საკუთარ დომენზე. მაგალითად, თუ ჩვენს მაღაზიას დავარქვით shopix, b2c-ზე მაღაზიის გახსნის შემდეგ მისამართი არის shopix.b2c.g. ახლა კი გვინდა, რომ გადავიტანოთ ეს ონლაინ მაღაზია ჩვენს შერჩეულ მისამართზე redshop.g. ამისათვის საჭიროა შევიდეთ ჩვენი მაღაზიის სამართავ პანელში, ავირჩიოთ მენიუში ძირითადი პარამეტრები და ვიპოვოთ დომენები. აქ დავინახავთ გრაფა, სადაც უნდა ჩავწეროთ ჩვენი საკუთარი მისამართი, ამ შემთხვევაში redshop.g. მანამდე კი გრაფის ქვეშ დავინახავთ ორ ჩანაწერს: ns1.design.g და ns2.design.g. ns ეს არის იგივე namespace. ჩვენი დომენის ჩაწერასთან ერთად საჭიროა ამოვიწეროთ ან დავაკოპიროთ ეს ორივე ns მისამართი. ვიმახსოვრებთ ჩვენს ახალ მისამართს ღილაკით დამატების გამოყენებით და გადავდივართ ჩვენი რეგისტრატორის ვებგვერდზე, ვისთანაც შეძენილი გვაქვს ჩვენი მისამართი. რეგისტრატორის ვებგვერდზე ავტორიზაციის გავლის შემდეგ უნდა ვიპოვოთ ჩვენი შერჩეული დომენის პარამეტრები, ანუ სეტინგები, და გავწეროთ ახალი ns მისამართები, როგორც უკვე ვთქვით, ns1.design.g, ns2.design.g. გაითვალისწინეთ, რომ ზოგ რეგისტრატორთან შეგვხვდება აბრევიატურა ns, ზოგან კი namespace, რაც რეალურად ერთი და იგივეა. ამის შემდეგ კი ვიმახსოვრებთ პარამეტრებში შეტანილ კორექტირებებს, ვაწვევით ღილაკს შენახვა და ველოდებით, როდის გაიხსნება ჩვენი ონლაინ მაღაზია ჩვენ შერჩეულ მისამართზე. გაითვალისწინეთ, რომ ამ ლოდინის პროცესს შესაძლოა რამდენიმე საათი დაჭირდეს. მადლობა, გისურვებთ წარმატებებს.